გამარჯობა მეგობრებო, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს ჩვენ ვმყოფებით მოედანზე. ეს მოედანი არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული კომპლექსი თბილისში და მდებარეობსავლაბარში, კერძო წურწუმიას ქუჩაზე. გადასაღებად გვექნება ოროთახიანი 48 კვადრატი ბინა, რომლის საორიენტაციო ღირებულება $130,000, თუმცა მესაკუთრეს უნდა რომ ეს ბინა ბუკინგზე და Airbnb-ზე გააქირაოს. ლინკი აღწერაში იქნება და ძალიან გაგვიხარდება თუ რომელიმე ჩვენი მაყურებელი დაიქირავებს და თავის მოსაზრებას გაგვიზიარებს ჩვენი ვიდეოს შემდგომ უკვე. რაც შეეხება თვითონ ამ ბინის გადაღების სურვილს, რატომ გამოვთქვით და რატომ გამოთქვა, მესაკუთრე პირველი გადაწყვეტილება იყო პირველად გაეკეთებინა ეს მიმართულება, არც არქიტექტორი, არც დიზაინერი არ დახმარებია და ჩვენთვის და მისთვისაც საინტერესო იქნება თქვენი აზრი. ლაიქების და კომენტარების სახით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორია ჯაოყენი, სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი, რომელიც ძალიან დიდი ხანია უკვე გვერდში გვიდგას ჩვენ და ჩვენ არხს, ხოლო დანარჩენი უკვე წავიდა და ერთად ნახოთ. აი ამ ლამაზი კარით, წითლად შეღებილი კარით, რომელიც ყველა სართულზე ესეა და ძალიან გამორჩეულია და ვაკო ამას გაჩვენებთ მერე. და ელექტროსაკეტით, რომელიც ასევე თვითონ მშენებლების გადაწყვეტილება იყო, რომ ყოფილიყო და ნუ ხა ელექტროსაკეტი თავისთავად, როცა ამ მიმართულებით მიდიხარ ბუკინგი და Airbnb-ის კუთხით, ძალიან კარგია. გარდა იმისა, რომ ნუ მარტივად შემოდიხარ, შეგიძლია დააყენო ან ერთდღიანი, ან ერთჯერადი, ან ერთკვირიანი კოდი, გააჩნია ადამიანი რამდენი ხნით გაჩერდება და იმის მერე უკვე უქმდება და შეგიძლია უკვე ახალი კოდი დააგენერირო. თვითონ კარს რაც შეეხება, ნუ დიდი ალბათობით ახალი მოთხოვნებიდან გამომდინარე ძალიან ბევრი რაღაც უსაფრთხოების ასე შემდეგ რო არ დაგალოთ, აი ამ მიმართულებითაა გაკეთებული. ჭერის სიმაღლე დაახლოებით 3 მეტრია, ნუ 3 მეტრია დარჩენილი, ლოფტის ტიპის ჭერი აი აქ დატოვებული. კონფიგურაციას ახსნი მარტივად, დიდად სირთულესთან არ არის დაკავშირებული. ჩემს ხელმარჯვნივ არის სველი წერტილი, ვაკო სადაც დგას, ეს არის მისაღები სტუდიოს ტიპის. და ხელმარცხნივ არის საძინებელი ზონა. სულ არის 48 კვადრატი, ამ 48 კვადრატიდან შევიდეთ და ნახოთ სველი წერტილი. გარდა სველი წერტილისა, ნუ ყველაფერს რა თქმა უნდა დაგათვალიერებინებთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო თვითონ მესაკუთრისთვისაც ჩვენი აზრით და ჩვენი გამომწერების აზრით. იმიტომ რომ პირველად გავაკეთეო და ნუ რა თქმა უნდა შექებას იმსახურებს, ერთი რომ აუცილებელია ნათელი ფერები, როცა ბუკინგი და Airbnb-ის მიმართულებით მიდიხართ. ნათელი ფერები ყოველთვის გაძლევთ სითბოს შეგრძნებას. თვითონ საშხაპე კაბინაც საკმაოდ კარგი ზომის, ანუ ჩვეულებრივი ეტევა ჩემნაირი არამოკრძალებული ტანის ადამიანი, თავისუფლად დაეტევა, არაფერში ხელი არ შეგეშლება. მაგნიტით არის ესეც და ყოველ შემთხვევაში რასაც უყურებს, საშუალო და საშუალოზე მაღალი ხარისხია გამოყენებული, აქაც გროეს შემრევები, ვეცადეო რომ ძირითადად რაც იშვიათად იცვლება ესენი, ნუ თქვათ შემრევები, უნიტაზი და ასე შემდეგ გამომეყენებინა მაღალი ხარისხიო, ჩამრთველებით სპეციალურად თვითონ შეარჩია, მუქი ფერის, ძალიან ლამაზი და ნუ ეფექტური ჩამრთველებია, ხარისხი თითის დადებაზეც ეტყობა. რაც შეეხება ახლა შპალერს, შპალერი დაახლოებით ღირდა 350-380 ლარი ერთი რულონი. ნუ ახლა შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ ამაზე იაფიც არსებობს და ამაზე ძვირიც, რა თქმა უნდა. თუმცა პლუსი ის არის, რომ დიდ ნაწილში ეს არის გამოყენებული. სპილოს ძვლის ფერი შევარქვით, მე დავაკომ და იდეაში ეგეთი ფერია, ჩვენ რა შევარქვით. ეგეთია, სპილოს ძვლის ფერია. რაც შეეხება აქეთ ამ მხარეს, სანამ იქით შევიდოდით, ვთქვათ, რომ მუქი ფერის რადიატორები ჩვენი სისუსტეა და ყოველ შემთხვევაში ესეთ ტიპს, ლოფტის ტიპის ბინას, როგორც აპოზიციონირებს მესაკუთრე, ძალიან უხდება და აქ მერე ვაკო შენ გამახსენე კონდიციონერზე მაქვს რაღაც სათქმელი რომ გამოვათ აი ამ შეღებაზე. ხო, შეღებილია თერმულად, შავად, რეალურად თეთრი იყო. გადასვლას რაც შეეხება, გადასვლა არ გვაქვს, რაც ჩემი აზრით, ნუ კარგია ყოველ შემთხვევაში, არ გიწევს რა ფიქრი რა გავაკეთო, რა დავაგო, მუქი, ღია, ქვა, ამოვწიო, ჩავწიო თუ ასე შემდეგ. ფერები არის საკმაოდ ნათელი და შერჩეული არის. კაპრალში მივიდიო და მე თვითონ შევარჩევინიო, დამისვესო კოდები, ვაკო კოდებს დაადებს. ყველა ფერს, რომელიც თქვენ მოგეწონებათ, ზუსტად იმის მიხედვით, იმ კოდის მიხედვით შეგიძლიათ მიხვიდეთ კაპრალში და შეარჩიოთ. აი ეს კონტრასტით საკმაოდ კარგია და გამოვიდა რომ ჩემი
პერანგის ფერი დაემთხვა ყოველ შემთხვევაში. აქეთ მხარეს არის ვიტრაჟული ფანჯარა, რომელი ფანჯრიდანაც ვიტრაჟი, უпроსტად ფანჯარა, ვიტრაჟი, რომლიდანაც გადავყურებთ უკვე ეზოს და მოედნის მუღამის ეგ არის, რომ თითქმის ყველა ბინიდან არის შიდა ხედი, ამ ეზოს რაც შეეხება, ფიქრობთ, რომ თანამედროვე ფაბრიკასავით აპირებენ ადამიანები, რომ გააკეთონ, იმიტომ რომ ტრენაჟორები, სივრცეები, ბარები, კაფეები და ასე შემდეგ. ეს ბინა არ არის ახლა მილიონიანი, ყოველ შემთხვევაში არც 9 მილიონიანი და არც 2 მილიონიანი, რაც თქვენ ყოველ შემთხვევაში გაინტერესებთ ხოლმე, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანს პატარა ბინის დაგეგმარება, ფერები, ესეთ რაღაცები აინტერესებს და მაგიტომაც გადავიღეთ და კი ღირს ახლა $130,000 დღის მონაცემებით, მაგრამ 2020 წელს რომ მოსულიყავი და გეყიდა, უფრო იაფათაც შეიძენდით და აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ აი ამ ყველაფრის გადაღება. თან ჩვენი გამომწერია და ეხლა უარს ნამდვილად არ ვეტყოდით, მით უმეტეს არც არავის არ ვეუბნებით, ვისაც ესეთი მიმართულება აქვს ბინების, სახლების და ასე შემდეგ. აქ არის უკვე ქართული აგური გამოყენებული, რომელსაც საკმაოდ კარგი და მშვიდი გარემო შემოაქვს, აი ამ ორ მხარეს. თვითონ ბინაც ისია გარემონტებული და ისია ავეჯი შერჩეული, რომ აქ 5, 6 და 7 ადამიანი ფიზიკურად ვერ დაეტევით და ვერ გაჩერდებით. აქ უნდა იყოს 2, მაქსიმუმ 3 ადამიანი. შეიძლება 4-იც. გააჩნია აი ამ დივანზე, რომელიც იშლება, როგორ დაეტევა ის დანარჩენი 2 ადამიანი, თორე იქით თავისუფლად ეტევი. დივანსაც შეეხება კომფორტულია საკმაოდ, ფიქრობ რომ 2 ადამიანზეა გათვლილი, აქ უნდა იყოს პატარა ერთი კომპიუტერი, რომელსაც მე დავაკმო ხშირად ვაპოზიციონეროთ, რომ უნდა იყოს თვითონ ბინაში. ამით შეგიძლია გაერთოთ, პატარა კარადაა, თარო უпроსტად, სადაც წიგნები უნდა იდოს. Bookings და Airbnb-ის ესეთი ბინები ამუშავებს, მოდი ესე ვთქვათ რა. რაც შეეხება კონდიციონერს, კონდიციონერი საჭიროა აუცილებლად. ეს კონდიციონერიც, რა თქმა უნდა, შეაღებინა მესაკუთრე აი ამ დანარჩენ რადიატორებთან ერთად. საკმაოდ კარგად არის შეღებილი, ამაზე ორიაზე არსებობს, თერმულად, ანუ არაფერი არ გადაზდის და მთლიანად შეასრულა ხელოსანმა ეს თავის ნაკისი ვალდებულება. ოღონდ ამ მთლიანობაში გულისხმობ, რომ თვითონ ეს პატარა ეკრანი, სადაც უნდა იყოს მანიშნებელი, ისიც შეღება. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ვისაც სურვილი გექნება ამ ადამიანის კონტაქტი შეგვიძლია მოგცეთ, ოღონდ მაინც და მაინც იმ ადამიანზე იქნები დამოკიდებული, უნდა დაუკონკრეტოთ, რომ ეკრანი, ტელევიზორის ეკრანი არ უნდა შეიღებოს და აქ არის დისპლეი ახლა. ხო, აი სადღაც აქ ანათებს რა, ის სადღაც გაჩვენებს რამდენ გრადუსია. ყოველ შემთხვევაში თვითონ ფაქტია, რომ ძალიან კარგად შეღება. ეხლა ეს შეიძლება თვითონ მესაკუთრეს ბრალიც იყოს, ვაკოვნა დააკონკრეტო, რომ დისპლეი და ეს რაღაცები არ იღებება. კი ბატონო. ასე რომ ყველაფერს ნუ დავაბრალებთ ამ კეთილ და პატიოსან კაცს. რაც შეეხება სამზარეულოს, სამზარეულო ფიქრობ, რომ ცოტა არაპროპორციული აი ამ ბინასთან შედარებით, იმიტომ რომ დიდია რეალურად და ცოტა ჩემს სიტყვებს ეწინააღმდეგება. თუ აქ 2-3 ადამიანი რჩება, ამ ხელა სამზარეულო რაშია საჭირო. ეს უკვე თქვენთვის მომინდია, ჩვენო კარგო ხალხო და მაყურებლებო, თქვენ გადაწყვიტეთ. ფერებს რაც შეეხება, ძალიან კაი იყო ეს კონტრასტიც, საძინებლის კონტრასტიც ძალიან კარგი იყო, გადასვლის აი ამ ფერის და საძინებლის ფერის, აქაც ეს ფერი საკმაოდ კარგად შემოდის, აქ არის უკვე ჩაშენებული მაცივარი, რომელსაც ჩვენ მივესალმებით. ზედაპირი, იდეაში ქვა გონია, მაგრამ ქვა არ არის, სტანდარტულად MDF-ია და აქ ყველაფერს ნახავთ. ადამიანები, რომლებიც ამ ბინის დაქირავებას გადაწყვეტ, ყველაფერი იქნება აქ ლუდის ჭიქები, ვისკის ჭიქები, ყავის ჭიქები, თებშები, დანები, ჩანგლები და ასე შემდეგ. ბევრი ნამდვილად არ დაგხვდებათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმდენი, რომ 2 მეგობართან არ შეგწყვეტ, დაგხვდებათ. ლევან, მინდა აღნიშნო შენს უკან არსებული მოლდინგები, რომელიც არაფერ კედელს ალამაზებს. ხო, აი რამდენ პროცენტს მატებს შენი აზრით ეფექტისას? რო აიღო ეხა ეს კედელი მინიმუმ 50, კი, მე ცოტა მეცაც ვიტყოდი, თუმცა ყოველ შემთხვევაში ძალიან მაგარია რა. ელემენტარული მოლდინგები, როგორ გამოწევს ეფექტს, ამაზე ცალკე გადაცემა შეგვიძლია გადავიღოთ. თუ არ ჩავთვლით ამ პლინტუსებს, რომელი პლინტუსებით ჩემი აზრით, არ უხდება აქაურობას და მე აღმოაჩინა თუ სწორად მახსოვს მესაკუთრემ, რომ სხვა ფერის პლინტუსებით შეიძლებოდაო. კიდევ ერთი რაც გამახსენდა, ვაკო შენ თუ გახსოვს მესაკუთრეს რომ ველაპარაკეთ,
ეს კედელი ორი დეკორი კედელი, რომელიც ქართული აგურით გააკეთა, ამის ინსპირაცია იყო თვითონ მოედანიო. ანუ იდეაში მოედანიც ხო ესე არის გარედან ექსტერიერი გაკეთებული, რომ წითელი აგურითაა მოპირკეთებული. მინდოდაო რომ ადამიანი რომელიც ამას დაიქირავებდაო, ეს ექსტერიერი გამოყოლოდა და ეგრძნო რომ ზუსტად იმ ადგილას არის, ანუ არ დაევიწყებინა რომ იმ ადგილას არისო და იქიდან გამომდინარე გადაწყვიტა ამის გაკეთება. და კიდევ ერთხელ რაც მინდა აღვნიშნო რომ ეს ფერები ვისაც მოგწონთ და საერთოდ ვისაც გინდათ რომ თქვენი გემოვნებით აი ზუსტად დასვათ ფერი, აუცილებელია რომ დაახლოებითი ფერი მიუტანოთ, მიხვიდეთ კაპაროლში და მათი კოდების საშუალებით აი ერთ-ერთში დასვამენ ზუსტად ეგეთივე ფერს. ან მაგალითად სადმე შეგხვდათ აი რაღაცა ნაგლეჯი ფერის, რომელ ფერზეც ადამიანები აწყობენ ხოლმე მერე მთლიან დიზაინს. აი ამ ნაგლეჯის მიტანა შეგიძლიათ და ზუსტად ფერის ამოყვანით დაგისვამენ მაგ ფერს. რაც შეეხება ჩვენ სპონსორს, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის სპონსორია ჯაოკენი, რომელიც გვეხმარება ყველაფერში, რომლის დახმარებითაც ბევრ რაღაცას ვაკეთებთ და მინდა რომ ყველა მიცოდეთ, რომ ეს არის ყველაზე დიდი სარემონტო მასალების შოურუმი საქართველოში და არა მარტო საქართველოში და შეგიძლიათ აღმაშენებლის ხეივებას ესტუმროთ და წინაზეც გითხარით, რომ ძალიან ბევრი ფასდაკლებები ქონდათ და მეერეც ალბათ დიდი ფასდაკლებებით გაგვახარებეთ. სულ ეს იყო მეგობრებო.